მოგესალმებით, ტია ჯიზე. 20 წლის მარტო ხელა დედა ვიყავი, ზუსტად 22 წელია, რაც ფუტკარივით მუშაობ, ვცხოვრობ პაწაწკინტელა ასანთის კოლოფის ხელა ბინაში, მარი ნაკანი განლულ ცხოვრების შესახებ. ფოტოგრაფი მარიამ ნაკანი სოციალურ ქსელში ვრცელ პოსტს აქვეყნებს. 20 წლის მარტო ხელა დედა ვიყავი, თავად პატარა ბავშვით ხელში, მივადა კი გურამ წიბახაშვილს უკამეროდ, არც ფოტოების გადაღება ვიცოდი, უბრალოდ მჭირდებოდა მოტივაცია, მიზანი და გადარჩენა. იმის მერე ზუსტად 22 წელი, რაც ფუტკარივით მუშაობ. მიუხედავად პოპულარობისა, ფოტოგრაფის შრომა საქართველოში არ ფასდება. დღემდე ვერ შემიძენია 30 კვადრატული ფართობის სტუდიაც კი დედამ სახლი დაკარგა და ვქირაობ მასთვის 20 წელია ბინას. მე ვაშლჯვარში ვცხოვრობ პაწაწკინდელა ასანთის კოლოფის ხელა ბინაში. დანჭრეული გოლფ 4-ით მოძრაობ მე-15 წელია. ეს ყველაფერი არ მამძიმებს პირიქით, მამსუბუქებს სუფთავარ სინდისთან, ალალი ვარ ხალხთან, თავისუფალია და ბედნიერი. ვიღაცა ნათია კი წერს, რომ მაგარი ფულის ვიყოფილვარ. საკითხავი ისაა, სად ვხარჯავ მაგ ფულს? მე რომ სნობი და ფულის ხამი ვყოფილიყავი, არც ღარიბაშვილს ვეტყოდი უარს და არც ბერას, არც კალას და არც ანუკის. წამოვედი ფაქტია და ვშომობ დაუღალავად. შეგახსენებთ, ჟურნალისტმა ნათია ბერძემ ფოტოგრაფ მარიამ ნაკანზე დაწერა, რომ ფულის გამო ყველაფერს გააკეთებს. ნაკანი, რომელიც გამჭვირვალობის კანონის მოწინააღმდეგეა, ბოლო დღეებში გააქტიურდა და კახა-კალოდესაც მიმართა. სავარაუდოდ, ნათია ბერძემ ამის გამო გამოეხმაურა პოსტით. მარიამ, ფულზე შენ სხვა რამეებსაც აკეთებ და რა ვქნათ ახლა ჩვენ? ფული სადაცაა, შენ იქ ხარ დაო. ჯეო ბარის დალურჯებული ფეკუჩები არ დაგვავიწყდეს ოღონდაც და გახსოვდეს, საიდან მოდიხარ, დაწერა ნათია ბერიძემ. მარიამ ნაკანი სოციალური ქსელების მომხმარებლებისთვის კარგად ნაცნობი ფიგურაა. ის საზოგადოებამ რეალიტი შოუ ჯეო ბარიდან გაიცნო, სადაც მან პროექტი მოულოდნელად დატოვა და ყოფილ მეუღლეს შეურიგდა. მაშინ მარის ერთი შვილი ლიტუკა თავაძე ჰყავდა. ლიტუკა ხშირად ხვდება დედის ობიექტივში. უმშვენიერესი გოგონა ფოტოგენურობით გამოირჩევა. ლიტუკამ მსახიობის ამპლუაც მოერგო და სერიალში ცვალებადი ნიშნები ითამაშა. გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოტოვოთ შემდეგი სიახლეები.